this samsaric world, we have big loops of life and death. I was sharing with you the other day that in the last few years I'm seeing a lot of difficult things from my childhood. გაგრძელებ ტექნიკური პრობლემის გამო მოგვიწია ხელახლა ტრანსლაციის დაწყება. I'm continuing to practice to the best of my ability, but I don't feel like the happiest person in the world anymore. კითხვა კარგად ვერ გავიგე. მაგრამ პასუხს გადავთარგმნი. The dog is trying to comfort you. მოიტანე შენი ბალიში და დაჯექი აქ ახლოს. So nothing is ever like this. ცხოვრების პრაქტიკა არ არის სულიერი პრაქტიკა არ არის ერთი სწორი ხაზი. კი, როდესაც ბედნიერებას გრძნობ, კარგია, როდესაც გრძნობ, რომ ყველაზე ბედნიერი ხარ, მშვენიერია. მაგრამ იმისათვის, რომ მიიღო შედეგი სულიერი პრაქტიკისაგან, უნდა გააგრძელოს სიარული. მოვა დრო, როდესაც მოწყენილობა სინანული არ იქნება განსხვავებული ბედნიერებისა და სიხარულისაგან. შენ უბრალოდ ახლა გზაზე ხარ. ერთი მდგომარეობიდან მეორე, ასე ვთქვათ, დონეზე. და გზა არ არის სასიამოვნო, ხშირად ის მტკივნეულია, როგორც როდესაც სადმე მიდიხარ და მანქანა ჯახჯახებს. რა პრაქტიკებს აკეთებდი, როდესაც ეს გამოცდილება გქონდა? მე ვაკეთებ ტარას, ტონგლენს. ჩემი მთავარი პრაქტიკებია ტარა. ასე პრაქტიკა, რომელიც რინპოჩე მომცა. ანუ, კარგი, მშვენიერი. ასევე 6 ლოკას პრაქტიკა. ადამიანები, ვინც ამ პრაქტიკას ასრულებენ, აი 6 ლოკას პრაქტიკას ხშირად გადიან აი ამ მდგომარეობისთვის თავს უბედურად გრძნობენ. ამ დღეში ვუწევთ ხოლმე, რომ გააკეთონ ვაჯრასატვას პრაქტიკა. ეს არის გაწმენდის პურიფიკაციის პრაქტიკა. და უფრო მეტიც. და რა მოხდა, თუ ადამიანი არ არის ბედნიერი? რამდენი ცხოვრება გქონია შენ? რამდენი წინა ცხოვრების კარმა შეიძლება წიფდება და ღვივდება? ანუ მიიღე იმის ალბათობა, რომ ხანდახან თავს სუდად იგრძნო. თუმცა დადგება დრო, როდესაც აი ეს ემოციები, როგორც სიბრძნე, ისე აღმოცენდება. მაგალითად, ზევდა აღმოცენდება როგორც სიბრძნე. მაგრამ გჭირდება გზაზე აი ეს გამოცდილებები. მე დავამატებ, რომ სამსარა ხშირად აღწერილია როგორც წრე. მე როლერკოსტერს ვადარებ ხოლმე. 2012 წელს ვიყავით დიდ ატრაქციონზე. სამსარას ხედავ როგორც ასე ვთქვათ წრეს, ჩაკეტილ წრეს, მაგრამ ეს განა გლუვი წრე არის. არამედ აი როგორც ატრაქციონის
ატრაქციონზე, აი ესეთი. დიდი მოძრაობებია, ზევით, ქვევით, ზევით, small ქვევით. loops of inhalation and კი. exhalation. ცხოვრება იწყება, ასე ვთქვათ, ჩვენ აღვიქვათ Blinking and opening our eyes. დაბადებიდან სიკვდილამდე, Raising your მაგრამ hand, putting it down. Right? We ძალიან have ბევრი small ასე loops, ვთქვათ, we have პატარა big loops. We're stuck in so many different loops. პატარ წრეები არის. აი თითოეული გამოსუნთქვაზე შესუნთქვა არის ციკლი. ანუ ჩვენ სულ რაღაც წრეებში, They do ციკლებში come ვართ. back, but then they're like a roller coaster. ხანდახან მათ I აღვიქვათ said that როგორც უფრო sometimes I მძაფრ, feel I'm the ხანდახან happiest უფრო man in the world. მშვიდად. That's when the roller coaster is slow. მე როდესაც ვამბობ, რომ ახლა თავს ყველაზე ბედნიერ ადამიანად ვცხოვრ, ბედნიერად ვგრძნობ თავს, მაშინ ვარ ესე იგი აი ჩემ ეს გზა უფრო გლუვია. იმიტომ რომ არის დრო დგება, როდესაც მეშინია. როდესაც ვხედავ მაგალითად სხვა ცხოველებს განსაკუთრებით რომ ისინი იტანჯებიან. ძალიან მიჭირს ამის დანახვა. ჩვენ ადამიანებს შეგვიძლია რომ თავი დავაღწიოთ, გავიქცეთ, მაგრამ ცხოველებს არ შეუძლიათ. ადამიანებს ბევრი შესაძლებლობა აქვს. და როდესაც ვხედავ ცხოველს რომელიც იტანჯება, ვგრძნობ მაშინ საკუთარ თავს როგორც ყველაზე დამწუხრებული ადამიანი. მაგ დროს მაქვს შეგრძნება რომ მე ვარ დედამიწა ამ სამყაროში ყველაზე დამწუხრებული. მაგრამ როდესაც აი ამას გრძნობ, არ უარყო ეს პირიქით, გამოიყენე ის შენი პრაქტიკისათვის. რაც იქნება ეს სიხარული, თუ იქნება ეს ტკივილი, იქნება ეს ტანჯვა, გამოიყენე როგორც ინსპირაცია, რომ გამოხვიდე სამსარიდან შენი ბოდიჩიტათი. არა მხოლოდ შენი თავის გამო, არამედ ყველა აი ამ სხვა არსებების გამო. გამოიყენე ტანჯვა როგორც ინსპირაცია პრაქტიკისათვის. Yes, he was kind. Yeah, he was. That is a question that's come in from the audience. If both of you could relate a story about wandering, თუ შეგიძლიათ მაგდარი whatever story პოშეზე, is in your mind at this moment. მაგდარი პოშეზე ისტორია გაგვისიაროთ. I can't think of one. შენ დაიწყე, მე ახლა არ მახსენდება. რამდენი ისტორიებია მაგდარი პოშეზე. საიდან დაიწყო? ჩვენ ორივეს გვჭირდება დაფიქრდება საიდან დავიწყოთ. მე წარსულში არ ვილაპარაკებ მაგდარი პოშეში, იმიტომ ის ჩვენთან არის. კი, მისი სხეული, რომელშიც იყო მისი გონების ნაკადი, არ არის ახლა აქ ადამიანის ფორმაში, მაგრამ ის ჩვენთან არის. ის ძალიან არ მეტყველებდა ბევრ ენაზე. ჰინდი არ იცოდა, ინგლისური არ იცოდა. არ იცოდა მათემატიკა. აი ჩვენ მაგალითად საუბრობთ ინგლისურად, ჰინდიზე, ინდურად. მას იცოდა მას ჰქონდა ენა სიყვარულის და თანადგომის. მხოლოდ მისი სიმღერით ისე შეეძლო ისეთი სიბრძნის გადმოცემა და სწავლების. როდესაც ის აქ ჩამოვიდა, წლების განმავლობაში მოხეტიალე იოგი ბერი იყო. მას ჰქონდა ენა თანადგომის. კითხე ნებისმიერ ადამიანს, ვინც მას შეხვედრია, ყველა იგივეს კითხვით. ის ხშირად გვაძლევდა ჩვენ საჭმელს.
especially in the Zigar Gompa Kampa tradition, it's very strict. ჩემი ტრადიცია ძალიან მკაცრი იყო. აი ხედავთ აქედან მონასტერს, სადაც მე ვცხოვრობ. But in those days, Tsopema was very quiet. მაშინ ცოპემაში ცოტა ხალხი იყო. ცოტა ხალხი იყო, ძალიან სიმშვიდე იყო. აქ ბევრი ადამიანია, ვინც ნახა მე როგორ გავიზარდე. აი აქ ერთ-ერთ მათგანს, ვინც აქ არის, ჩემთვის მოქონდა ჟურნალები, კომიქსები, როდესაც მე პატარა ვიყავი. So I used to have a very difficult childhood. I used to have to chant. I have to read my scriptures so loud. My teacher had to ბავშვობა აღზრდა, მკაცრი აღზრდა. ისე ხვალ უნდა წამეკითხა ხოლმე სუტრები, რომ ჩემ მასწავლებელს გაიგოს ძალიან შორს. და ამ დროს ვანგდო რინპოჩე როცა მხვდებოდა ხოლმე, ის ყოველთვის აი ამ მუდრათი აიღებდა ხოლმე ხელით, მუდრაში აიღებდა ხოლმე რაიმე ტკბილეულს და რაღაცებს სულ მაძლევდა ხოლმე. მე 8 წლის ვიყავი, როცა დედას დამაშორეს და ვანგდო რინპოჩე ჩემთვის დედაც იყო, მამა იყო. და ის მაძლევდა მე აი ამ კამფეტებს, როდესაც ბავშვი ვიყავი. მან მომცა ფეხბურთის ბურთი მივყავდი ხოლმე. ძალიან ესეც რაღაცებს, ასე ვთქვათ, რაც ბავშვს გაახარებდა, მაძლევდა ისეთი თანაგრძნობით და სიყვარულით, რომ მე მართლა დღემდე მახსოვს, როგორ მაძლევდა იმ კამფეტს, იმ კამფეტის მოცემაში იყო უდიდეს სიყვარული. რინპოჩე აქ ჩამოვიდა ცოპემაში მას შემდეგ, რაც ის საავადმყოფოდან გამოვიდა. ტუქსი რინპოჩე მაშინ მისი მასწავლებელი, როდესაც ჩინელებს გამოექცნენ ტიბეტიდან, რაც ზურგით გამოიყვანა, იმიტომ ტუქსი რინპოჩეს სიარული აღარ შეეძლო და ერთი თვის განმავლობაში მას ზურგზე მოკიდებული მოყავდა. ამის შემდეგ, როდესაც ისინი გამოვიდნენ, ასე თქვა, სამშვიდობოზე აქ ინდოეთში გადმოვიდნენ, ის საავადმყოფოში იწვა, იმიტომ რომ მისი ჯანმრთელობა საჭმლის ნაკლებობის გამო იყო ძალიან მძიმე მდგომარეობაში. და 6 თვე იყო საავადმყოფოში. ამის შემდეგ ის წავიდა პილიგრიმით, ანუ მოინახულა განსაკუთრებული ადგილები და მაშინ ერთხელ ამ თავის გზაზე ჩამოვიდა აი აქ ცოპემაში. და როდესაც აი აქ ცოპემაში იყო, წაიკითხა კლდეზე, რომ სადაც იყო ამოტვიფრული, რომ აქვე ახლოს იყო მანდარევასა და გურუ რინპოჩეს გამოქვაბული. ის ავიდა გამოქვაბულებთან და ნახა ერთ-ერთი გამოქვაბული, რომელიც იყო ადრე გურუ რინპოჩესი. მაშინ ეს გამოქვაბული იყო ცარიელი, იმიტომ რომ ის სადუ ვინც ცხოვრობდა, მას დატოვებული ჰქონდა ეს გამოქვაბული. და რინპოჩე ასე თქვათ შევიდა ამ გამოქვაბულში, დაჯდა იქ და დარჩა. იქ დაიწყო პრაქტიკა. ნელა ცოპემას მაცხოვრებელმა გაიცნეს ის და დაიწყეს მასთვის საჭმლის მიტანა, წყლის მიტანა. ერთი ძველი ფოტო მაქვს ნანახი გურუ რინპოჩესზე, სადაც ის გამოქვაბულში და სოფლელებს მასთვის აქვს მოტანილი სხვადასხვა ორწყობილობები, როგორც ასე თქვათ, ძღვენი
sometimes the snakes would drop and curl up on him while he was meditating to get warmth. ძალიან ამ გამოქვაბულში ცხოვრება ძალიან მძიმე არის, მაგალითად გველი, ძალიან ხშირად ყოფილი რომ გველი ჩამოსრიალებულა და მის კალთაში ასე ვთქვათ მოკალათებულა, როდესაც ის მედიტირებდა. ის არ ინძრეოდა ხოლმე. ასევე ახლა უფრო ნაკლები გველებია, იმიტომ რომ ბევრი მაიმუნები არიან ასევე ფარშევანგები, რომლებსაც ესეთი ხმა აქვთ, როგორც კატების კნავილი ვითქმას გამოსცემენ ასე. I didn't do it well, he's right. კარგად ვერ მიბაძე, არა, იქნებ They sort of a როგორც კატები გაზაფხულზე ესეთ ხმას გამოსცემ. მე დავამატებ კიდევ ერთ ისტორიას. On the second day of Losar, which was on ლოსარის 11. No, it was on the 11th. The first day was on the 10th. The second day was on the 11th. მეორე დღეს 11 when we went to the main temple where the nuns practice, in the ავედით on the other side. მონასტერში ვიყავით. We used to do a lot of practices together, lots of pujas, lots of ჩვენ ვაგდორიპოში საერთოდ პუჯას ვაკეთებით, ანუ ტანტრა იოგას პუჯებს, რიტუალებს იწყებოდა დილის 5 საათს და მთავრდებოდა 8-ზე საღამოს. და მახსოვს მთელი აი ამ რიტუალის განმავლობაში huge momos, the size of baseballs. And ის მის გვერდით ვიჭექი. But the meat was sumptuous, it was so big. And I would struggle with my small mouth. I was 8 ამ years დროს old. როდესაც საჭმოს გვაწლებდნენ ძალიან ის იყო ეს. I have a small mouth, I can't. დიდი ლუფა იყო ეს რაღაც And I was trying to fit in. გამომცხარი. When you chew a momo, you have to be very methodical because all the juice goes out. So the რაღაც technique საჭმოსაც აცლებდნენ ამ დროს. მაშინ ეს იყო რაღაც მოხარშული ხორცი, რომელიც ძალიან ძნელი დასაღეჭი იყო. ძალიან დიდხანს უნდა დაგეჭა. და როდესაც ვხეჭავდი ამ საჭმოს ასე თქვა რაღაცნაირად ცომში გახოვული ხორცივით რაღაც საჭმელი იყო და ლამა მეუბნებოდა, მაგდანი პუშე მეუბნებოდა, ცომს ნუ შეჭამ, ხორცი შეჭამე. Some candies, some chocolates, some shawls, a little bit of money. მის გამოქვაბულში სულ იყო ხოლმე აი ეს ბოტანილი რაღაცები, ორცხობილები, შარფები. In the bathroom, what is for his meat was not the fridge, it was his bathtub. მისთვის მაცივარის ნაცვლად ჰქონდა ასე ვთქვათ აბაზანა, ცარიელი აბაზანა, რომელშიც იყო ხოლმე ლორი და ხორცი და სხვა საჭმელები. ვინმე როდესაც მიდიოდა, ყოველთვის აძლევდა ხოლმე საჭმელს. და ანუ აი ეს საჭმელი ინახებოდა აბაზანაში. მე ამ ყველაფერს უყურებ სხვანაირად. ის ხორცი, რასაც ის ჭამდა, სხვანაირად აღვქვა. მისთვის ის დებდა ხორცს აბაზანაში რიტუალურად, რომ გაეწმინდა. რომ გაეწმინდა კარმული კვალი აი ამ ცხოველების, ვისი ხორციც ჰქონდათ იქ. მეტაფორულად.
ეს ახსენდება კიდევ ერთი ისტორია. თავიდან როდესაც მას დავრჩებოდი, ერთხელ მან ლოგინის ქვემოდან გამოიღო საჭმელი, რომელიც შემთთვის იყო რაღაცნაირად ის იყო ხორცი, დამარილებული ხორცი. მოუჭრა პატარა ნაწილი და მომცა. და რო შევხედე ამას ეს იყო ძალიან ცუდად გამოიყურებოდა, მაგრამ რომ მომაწოდა ჩემო მასწავლებელმა, თქვი, ოკეი, მასწავლებელი მაძლევს, უნდა შევჭამო. causing the yellow encrustments. So we were eating it. ჭამდით აი ამას. ტენცანიცი იყო. And so we're all eating on this and ჭამდით აი ამას. და ამ დროს ეს იყო ცხოველის თავი იყო დამარილებული. და ამ დროს მე ავდექი და თვალი ავიღე შევჭამა, იმიტომ მეგონა რომ იჭმებოდა და ყველა დაიჯღანა. თვალი შეჭამა. და ამ დროს დავინახე როგორ ქმნიდა ნამტოკი სამყაროს. ის თუ რასაც ფიქრობ ქმნის შერეალობას. მე ეს საჭმელი აღვიქვი სხვანაირად, ეს თავის ქალა და ეს დამარილებული თავი ცხოველის და ეს თვალიც აღვიქვი სხვანაირად. როგორც ყველაზე კემბრიელი საჭმელი. გახსოვთ რომ გითხარით რამდენიმე დღის წინ რომ დაგელიათ ჩაი ისე რომ წარმოგედგინათ როგორც რომელიც რეალურად არის როგორც ბულიონი ისეთი აქ რომ დალევთ წარმოგედგინათ ის როგორც ყველაზე უფრო გემრიელი სასმელი. იმიტომ რომ რას ფიქრობ განსაზღვრო იმას რასაც აღიქვამ. რინპოჩეს ისტორიები იყო. შემდეგი კითხვა შემოვიდა ესპანელი მაყურებლიდან სიკვდილზე. ისინი გვეკითხებიან ტუდამი ცისარტყელის სხეული და პოვა რა განსხვავებაა მათ შორის და რომელი არის უკეთესი და რატომ? ეს ტრადიციულია, შენ უნდა დაიწყო პალგან. ანუ კითხვა არის სიკვდილზე, ხო? ესპანელი მაყურებლისაგან. Hola, როგორ ხარ? ევროპაში ვცხოვრობდი რაღაც პერიოდი და ძირითადად სამხრეთ ევროპაში ვცხოვრობდი, სადაც ვისწავლე პორტუგალიური, ესპანური სულ ცოტათი. ესპანური არ ვიცის, მაგრამ რამდენიმე სიტყვა ვიცი. La muerta, სიკვდილი. I would say მე ვიტყვი რომ ცისარტყელის სხეული არის ნიშანი რეალიზებული ოსტატის. როდესაც არაფერს ტოვებ უკან. ხანდახან კბილები, ფრჩხილები და თმები რჩება მხოლოდ. მანამდე თითქმის ყველა მას დიდი ოსტატის სიკვდილის შემდეგ შედის ტუდამის მდგომარეობაში. ეს არის მდგომარეობა, როგორც ვთქვათ, ჰიბერნირებული. ეს არის მდგომარეობა, სადაც სხეულის 90% უკვე მკვდარია, მაგრამ გულის ჩაკრაში ჯერ კიდევ არის სიცოცხლე. ისინი არ იწყებენ გაღწნას და რჩებიან დღეები ან კვირეები. მისი
მათი სხეული არ იხსნება ამ დროს. მე აქ ვიყავი 2019 წელს, როდესაც ის გარდაიცვალა. ჩვენ ვაკეთებდით ლამა ჩოპას რიტუალს 14 დღის განმავლობაში. ჩვენ მაშინ მას სევლოცლობდით, ჩვენ ლოცვას მისთვის კი არ ვაკეთებდით, მას სევლოცლობდით. მის წინაშე ვლოცულობდით 2 კვირის განმავლობაში. იყო ის დუდამის მდგომარეობაში, მისი სხეული არ იხსნებოდა. საკმევლის სუნი ჰქონდა. სანდალვუდის საოცარი იყო. ადრე ოსტატები, როგორც გურუ რინპოჩე იყო, გურუ ვაგდო რინპოჩე იყო, ისინი წყვეტდნენ, რომ ისინი ასე თქვათ აკრობდნენ სხეულს, საკუთარ სხეულს, იმიტომ რომ არავინ იყო იქ, ვისაც ასე თქვათ სხეულის შეეძლო შემდეგ დამარხვა. ამიტომ ხშირად ძველი ოსტატები უფრო ხშირად აღწევდნენ ცისარტყელის სხეულს, იმიტომ მათ არ უნდათ სხეულის უკან დატოვებას. მაგრამ ვაგდო რინპოჩემ ჩვენ მოგვცა საშუალება, რომ ის დარჩა დუდამის მდგომარეობაში 2 კვირის განმავლობაში. ეს იყო ჩვენთვის საჩუქარი, რომ ჩვენ მოგვცა საშუალება, რომ მას აი ამ ჩვეულებრივი მეთოდებით დავშვიდობებოდით. ცისარტყელის სხეული არის საუკეთესო ნიშანი. დუდამის მდგომარეობა არის, რომ გაქვს შეგიძლია უნარი, რომ გაჩერდე, ასე ვთქვათ, პერიოდში სიკვდილის შემდეგ. პოვა არის პრაქტიკა გონების ნაკადის გადატანის. როდესაც პავას დროს ხდება სიკვდილისთვის ცნობიერების, ასე ვთქვათ, გადატანა. ეს ხდება თავის გვირგვინიდან და ხდება ხოლმე, იქ ჩნდება ძალიან პატარა ღიაობა, რაც არის ნიშანი იმის, რომ პოვა გაკეთდა. Das დამატებდი ლამა. ეს დამოკიდებულია ხშირად მასწავლებლის ირგვლივ ყოფი სტუდენტების კარმაზე. მე არ მინახავს ოსტატი ლამა, რომელსაც გაეკეთებინა ცისარტყელის სხეული, ისეთ კონტექსტში, სადაც მას ბევრი სტუდენტები ახვევიან და აწუხებენ. ძირითადად ისინი ამას მარტოობაში აკეთებენ. მაგრამ მე ვნახე ერთი დასავლელი, რომელმაც ცისარტყელის სხეულს მიაღწია. ის სტუდენტი როცა იყო თავის სადოქტორო დისერტაციაზე მუშაობდა, წავიდა ტიბეტში და იქ დარჩა დიდი ხანი. მას ყავდა ტიბეტელი მასწავლებელი, რომელთან ერთადაც ცხოვრობდა. ის განმარტოვებული ცხოვრობდა და მისი მასწავლების თანხლები მას საჭმელი მიჰქონდა. და ერთ ხელაც, როდესაც თანხლებმა საჭმელი მიუტანა, ის აღარ იყო იქ. თუმცა ამ ადგილიდან ის ვერ გავიდოდა შეუმჩნევად. ცა იყო სავსე ცისარტყელებით. ჩემს დღიურში მიწერია მისი სახელი. ჩოკიანგ დორჯემ ასევე ვაგდო რინპოჩეს მასწავლებლის და
რაღაც პერიოდის დიდი ხნის წინ არ იყო, ასევე მანაც მიაღწია ცისარტყელეს სხეულს. ხშირად ამისათვის მარტო უნდა იყოს ოსტატი, იმიტომ რომ შენს ირგვლივ მყოფ არსებებს უნდა ჰქონდეთ კარმა, რომ დაინახონ, რომ შენ ცისარტყელეს სხეული მიაღწია. ჩვენ, ვინც ვანგდო რინპოჩეს ირგვლივ ვიყავით, ჩვენ არ გვქონდა კარმა იმის, რომ აღვქვა ცისარტყელეს სხეული. ჩვენ შეგვეძლო აღვქვა ტუდამი. იგი ყურისი საშუალებას ჰქონდა. ვანგდო რინპოჩე ერთი გემოს მდგომარეობას მიაღწია, სადაც მოქმედება მოქმედი და მოქმედების ობიექტი ერთმანეთზე განსხვავებული არ არის, ერთმანეთზე გამოყოფილი არ არის. ცისარტყელეს სხეულს და ტუდამს ხედავენ ისინი, ვინც უკან რჩებიან და ეს მათ კარმაზეს დამოკიდებულია, იმიტომ რომ სტუდენტები ხედავენ ცისარტყელას. ტუდამს სჭირდება უფრო ნაკლები კარმა, მისი აღქმა მოსწავლებისათვის უფრო ადვილია. ტუდამის აღქმა დასავლეთში უფრო რთულია, ტუდამში გაჩერება, იმიტომ რომ დასავლეთში ხშირად როგორც კი კლინიკური სიკვდილი დადგება, სხეულის კრემაცია ხდება და ასე შემდეგ. მაგრამ იყო სტუდენტი ვანგდო რინპოჩეს სტუდენტი დასავლეთში, რომელიც ტუდამში გაჩერდა. მაგრამ მას ჰყავდა ირგვლივ ისეთი ადამიანები, ვინც იცოდნენ ტუდამის შესახებ და როდესაც აღმოაჩინეს ის ტუდამის მდგომარეობაში, ის უკვე რამდენიმე დღე იყო ამ მდგომარეობაში და იქ ადამიანებმა ვინც აღმოაჩინეს ეს სტუდენტი იცოდნენ ამ მდგომარეობის შესახებ, ამიტომ აცადეს. გაიგეთ, რომ ამას მასწავლებელი მხოლოდ არ აკეთებს, ეს არის მოვლენა, რომელიც ხდება კარმულად სტუდენტებისათვისაც. ასე რომ მე ვიტყოდი, ჩვენ არ ვიყავით კარმულად მზად იმისათვის, რომ აღვქვა ჩვენი რინპოჩეს, ვანგდო რინპოჩეს ცისარტყელეს სხეული. ჩვენ არ შეგვეძლო ეს, მაგრამ მქონდა იმდენი კარმა, რომ აღვქვა ის ტუდამის მდგომარეობაში. უფრო ნაკლები მზადრო ყოფილიყავით, ის ჩვენთვის ალბათ საავადმყოფოში დავინახავდით მას, საავადმყოფოში გარდაიცვალა. ეს იყო ჩვენ კარმაზე. ის უკვე იყო საკუთარ კარმას მიღმა. ის აღარ ემორჩილებოდა საკუთარ კარმას. ეს ჩვენს გამო იყო. კი, ასეა. დიდი ოსტატები, ხშირად დიდი ოსტატები, ასე ვთქვათ, პოლიტიზირებული ხდება, როდესაც ისინი ასეთ დიდ ესეთ რაღაცებს აკეთებენ, რაც ზებუნებრივია, მაგალითად, კლდეში ანაბეჭდს აჩენენ. სხვათა შორის ისე ამის ღიად გაკეთება არ არის მიღებული. Their bodies may be misused for political purposes, so they choose to dissolve it. ასე რომ ხშირად დიდი ოსტატები ირჩევენ, რომ სრულიად დაშალონ სხეულის სიკვდილის დროს, ვიდრე დატოვონ ის სხეული, რომ არ მოხდეს ამ სხეულის, ასე ვთქვათ, ცუდად გამოყენება. 50 years ago, as recently as 100 years ago in Ladakh, there was this great ბევრი ისტორია ვიცი ცისარტყელის სხეულის შესახებ. ლადაქში იყო ერთი დიდი იოგი, რომლის სახელიც აღარ მახსოვს. და ეს ამბავი ვიცი მათგან, ვინც პირადად ესნახა. ერთ-ერთ რეგიონში კარგიუს, სადაც კარგიუს მონასტერია, ახსოვთ, როგორ დაინახეს ის ფრინავ მდგომარეობაში.
მე პირადად ხშირად ამინახავს ვანგდო რინპოჩეს აი სასწაულები მოეხდენა და ყოველთვის როდესაც ის გააკეთებდა აი ამას ებუნებრივ ძალას გამოავლენდა და თუ მე შემნიშავდი ძალიან არ უყვარდა ხოლმე ერთხელ მაგალითად მენდიში უნდა წავსულიყავით მე მივედი მასთან ის გამოქვაბულში მივედი დავაკაკუნე შევედი და დავინახე ის ფანჯრიდან შევედი კარი დაკეტილი იყო მინდოდა შესვლა ვერ შევედი ამიტომ დავაკაკუნე და გავიგე ხმა კარის გაღების რომ შიგნიდან ვიღაცამ გაწია ურდული მაგრამ როგორც გავახე რინპოჩე იჯდა ისე მოშორებით ან იყო არ იყო შანსი რომ ამას შეეძლო რომ კარი გაეღო და მე მისულიყო დამჯდარიყო ზოგადად მიღებულია თუ შეგიძლია ამ ზებუნებრივი ძალების გამოჩენა უნდა იყო ძალიან მალულად ამის შესახებ და მხოლოდ გააკეთო მაშინ როდესაც ისეთი ადამიანია შესურგლი ვიც ამას რომ დაინახავს არ შეეშინდება ან გააკეთო მხოლოდ მაშინ როდესაც ამას სარგებელი აქვს ეს მხოლოდ თავის გამოჩენისთვის რა თქმა უნდა არ უნდა გაკეთდეს ეს სიდები სხვადასხვა პერიოდში ემართებათ იოგებს ზოგიერთ ხანდახან უფრო მანამ ვიდრე ისინი მზად არის სახელი სპეციალური რასაც ვეძახით აი ამ დრო ასეთ სიდებს ორნაირი სიდების ებუნებრივი ძალებია ერთი რომელსაც შინიდან მიიღებ მაგრამ ამ დროს სულიერი განვითარება არ არის იმ დონეზე რომ შეინარჩუნო ეს სიდები ისინი ქრება მალევე ანუ თუ შენიშნავთ რომ გაქვთ აი ეს ებუნებრივი ძალები ნუ ისაუბრებთ ამაზე არაფერია ამაში დიდი მაგრამ არსებობს მუდმივი სიდები ებუნებრივი ძალები რომელსაც იღებს პრაქტიკოსი როდესაც როჩიქს მდგომარეობაში იღებ ეს არის როდესაც აღარ გრძნობ თავს განსხვავებულად გამოყოფილად გარემოსაგან ეს არის ობიექტისა და სუბიექტის შერწყმა ანუ აი ეს თავდაპირველი გამოცალკევება დუალურობა აღარ აქვს პრაქტიკოს აი მაგ დროს აი ეს სიდები ჩვეულებრივია ის ხდება ამას პრაქტიკოსი ძალით არ აკეთებს ეს ხდება ეს ზებუნებრივი ძალები თავისით მოხდება მაგრამ როგორც გითხარით ანუ არის ორი სხვა ტიპის სიდები ძალები ერთი რომელიც დროულია და მეორე ნამდვილი ჭეშმარიტი და ეს ნამდვილი ჭეშმარიტი სიდების მიღება რომლებსაც ასე ვთქვათ ვადა არ აქვს დრო არ გასდით ისინი არ იკარგება ხდება აი ამ როჩიკის მდგომარეობაში ერთი გემოს იოგაში სადაც დუალურობა აღარ არის louder. I've been seeing some of your ხმამაღლა არ გვესმის ახლოს მოდი აქედან თქვი I have been seeing your podcasts and your outreach, your passion to reach out to people all around the world. I'm very, very touched by that. შენი პოდკასტი ვნახე. Very moved by your purity. ძალიან იმოქმედა ჩემზე. შენმა სიტყვებმა. I'm just so moved by you. ძალიან იმოქმედა.
და მინდა გითხრა. როგორ შეგვიძლია დაგეხმაროთ, რომ თქვენი სწავლება უფრო მეტ ადამიანთან მივიდეს. აი ეს სუფთა წმინდა ბოდიჩი და უფრო რომ გავრცელდეს. მე მაქვს პასუხი მაგაზე. რინპოჩე აშენებს ლადაქში სამედიტაციო იოგებისათვის ცენტრს. დასავლელებო მომდევნო 3 დღის განმავლობაში, რაც შემოვა ჩემი PayPal-ის ანგარიშზე, გადავცემთ რინპოჩეს. ანუ გაქვთ 3 დღე, რომ რინპოჩეს დღეიდან, აი ამ წუთიდან 3 დღის განმავლობაში, რასაც გადმორიცხავთ, მივცემ პალგან რინპოჩეს, რომ ააშენოს აი ეს სამედიტაციო ცენტრი იოგებისათვის, რომ ისინი დიდი ხანი რიტრიტში დარჩნენ. აი ეს შეგიძლიათ გააკეთოთ. ვინც აქ ხართ, შეგიძლიათ სწავლების ბოლოს და ის ლადაქში არის, სოციალურ მედიაზეც კი არის, იპოვით მას. ნახეთ, მიდით მასთან სტუმრად. ზამთარში ნუწახვალთ თქვენი დასავლური სხეულები, ზამთარში ლადაქს ვერ გაუძლებს. ძალიან მაღლაა და გცივა. არ მგონია თქვენსაც გქონდეთ ტანსაცმელი შესაბამი. ალიასკანამიც ჩამოხვედით, თქვენ შეძლებთ გაჩერებას. ბოდისიტაზე ისაუბრა. დედაჩემი, დალაი ლამა. ზოგიერთი ჩვენთაგანი არ არის ახლოს მშობელთან. მე ახლოს ვარ დედაჩემთან. როდესაც მოგზაურობ, რა თქმა უნდა, კავშირი მიწყდება ხოლმე დედაჩემთან. და დედაჩემი მირეკავს და მეწუწუნება, არ დაგირეკავს ერთი კვირა. აქ იყო სხვათა შორის ცოტა ხნის წინ და წავიდა ახლა. დედაჩემი მეუბნება, შენ არ მირეკავ, არ გენატრები მე. მე ვეუბნები არა, ხო, არ მენატრები. იმიტომ რატო? ვეუბნები რომ ყველა უფროსი ქალი ვიც მხვდება, მე ვხედავ მას როგორც დედაჩემს. აი შენ გხედავ როგორც დედაჩემს. ლამალინეში ვხედავ რინპოჩეს. ყველა არსებაში ვხედავ მე დედას და ვხედავ მასწავლებელს და ეს მეხმარება ჩემი ბოდიჩიტას გაღვიძებაში. ყოველთვის, როდესაც შევხვდები ქალს, რომელსაც აქვს დედის თვისებები, აი მაგალითად თქვენ ლამალინას არა, მე არ მაქვს ეს დედური თვისებები, დედური მხარე. მე როდესაც ხორცის ჭამა შევწყვიტე, ეს დამეხმარა ჩემი ბოდიჩიტას გაღვიძებაში. ბოლომდე. მას შემდეგ უფრო სპონტანურად ხდება რაღაცები ჩემს ცხოვრებაში, აღარ მიწევს ცდელობა და წვალება, თავისით ხდება. არ მიწევს, ასე ვთქვათ, არ მიწევს ჭის გათხა, რომ წყალი დავლიო წვიმს. აი ესეთი ანალოგია მეტაფორა შემიძლია ვთქვა. The most auspicious year. 2016 წელს, რომელიც ძალიან საიღბლიანი წელი არის მაიმუნის წელი, როდესაც გურუ რინპოჩე დაიბადა, ეგ წელი ძალიან მნიშვნელოვანი წელია. მან თქვა, რომ თქვენ საქადელის რა განზრახვაც გაქვთ, მას თქვენ თუ ისურვებთ, რომ არ გაქვთ უსასრულო რაოდენობის
გრძნობით არსებებს, თქვენი პრაქტიკაც უსასრულოდ გაძლიერდება. And I've seen how the space shuttles and those capsules are transported into space. You need a big booster rocket. აი, მაგალითად როგორც როკეტას ცაში ხომას ცაში სწორსნიან, მას სჭირდება ასე ვთქვათ დიდი ბიძგი, ხო? ასე ვთქვათ ბუსტერი. ბოდიჩიტა არის ბუსტერი პრაქტიკის. ბოდიჩიტა არის ბუსტერი იმის, რომ ადამიანმა მიაღწიოს ერთი გემის იოგას, ერთი გემოს იოგას. როდესაც არ არის განსხვავება სუბიექტს და ობიექტს შორის, ადამიანსა და გარემოს შორის, ადამიანსა და ფიქრებს შორის. ადამიანსა და იმას შორის, რაც აღიქვამს განიცდის ის. იმიტომ რომ როდესაც ეს ბუნებრივია, როდესაც ვიღაცა რაღაცა კარგი აქვს, შეიძლება ეჭვიან შური აგეცრათ. როდესაც რაიმე გაქვს, რაც გიყვართ, მას მიეჯაჯოთ. ეს ცხოველებსაც აქვთ. მე ორი ლეკვი მყავს. მინი, გოგო, თეთრი და ჩოკო. ავისფერი ბიჭი, ლეკვი. ისინი ერთმანეთს ეჭვიანობენ. ერთ რო ვეფერები მეორე ბრაზდება. მათ რო ვუყურებ, ვაკვირდები, ძალიან ბევრს სწავლობ. ცნობილი არსებების გონებაზე, თუ როგორ მუშაობს ჩვენი გონება. ეს მინი, როგორც ჩემი ქალიშვილი ისეა, ჩემი შვილი ვით არის. მოვა ხოლმე ჩამიწობა კალთაში და ამ დროს ჩოკო მეორე ლეკვი ბრაზდება, ყეფას იწყებს. და ვხედავ მათ გონებაშიც კი ვხედავ როგორ აღიზრება აი ეს უარყოფითი ემოციები, ეჭვიანობა, ქიშპობა, ბრაზი. ჩვენ შეგვიძლია ბოდიჩიტა ვისწავლოთ, გავაღვივოთ, იმით რომ დავაკვირდეთ ყველაფერს ირგვლივ. აი თუნდაც ვაშლი როდესაც ვარდება, როგორ იყო გრავიტაციასები, რომელი იყო ეს ინგლისელი კაცი მეცნიერი, ვინც ამით რაღაც მან აი ამ ვაშლის დავარდნით გრავიტაციის შესახებ, სწავლება მიიღო. ასევე არის, თუ ღია გონების შეხედავთ ირგვლივ, ყველაფერი მასწავლებელი შეიძლება გახდეს. ყველაფერი შეიძლება ბოდიჩიტას გაღვიძების მიზეზი გახდეს. ჩვენ ახლა 2 საათს მივახციეთ და უნდა დავასრულოთ. ძალიან მოდი 8 წლის გაზიარების ლოცვა გავაკეთოთ ერთად. გთხოვთ ყველამ გაიმეორეთ ჩემთან ერთად. მინდა მოკლე ისტორიაც დავძინო. Witnessed my own guru, His Holiness the 12th Gelwangdu ჩემი მასწავლებელი engages in a lot of peace walks, padyatras. ძალიან ხშირად he walked from Nepal, he bicycled from Nepal to Ladakh. ის აკეთებს ხოლმე ასე ვთქვათ მშვიდობის სულას. მან ნეპალიდან ლადაკიდან ნეპალში ველოსიპედით წავიდა. 300-400 მონაზონთან ერთად და ძალიან ბევრ სხვა თანხმლებთან ერთად და მიუძღვნეს ეს ქალებს, რომ და გააკეთა ასე ვთქვათ აი ეს ამხელა გზა გაიარეს იმისათვის, რომ ასე ვთქვათ პატივი ეცათ ქალებისათვის და ასევე მიეთითებინა იმ დუხჭირ მდგომარეობას, რომელსაც მდგომარეობაშიც ქალები ჰიმალაებში არიან, სოფლებში განსაკუთრებით. And in Ladakh, the rooms are very small. In the Himalayas, the rooms are very small, very low ceilings because of the heat.
because of the cold, you don't want the heat to და ერთხელ სალცეს ლადაკში ვიყავით, ჩვენ იქ ძალიან პატარა ოთახები გვაქვს, ჭერი ძალიან დაბალია სიცივის გამო. ქონდა იქ ორი ოთახი, ერთი ჩემი მასწავლებლის და მეორე მისი თანხლების. ყველანი ვემზადებოდით, რომ დაგვეწყვა ეს დიდი სვლა ლადაკიდან ნეპალში და ყველანი ველოდებოდით. და ვიღაც მოვიდა, რომელსაც უნდოდა ჩემ მასწავლებელთან საუბარი. And the attendants were dumbfounded. They were waiting outside the rooms like we do when our gurus are inside for him to open his door so that we can start the day. But somehow he had miraculously transported himself. სტუმარი, რომელსაც უნდოდა ნახვა და თანხლება უთხრა არა, რინპოჩე ოთახშია, მაგრამ ამ დროს გაირკვა, რომ თურმე ის ოთახი და რაღაცა სასწაულებრივად გამოსულა, ვერავინ ვერ დავინახე და ის უკვე ხალხთან იყო. და მათ ესაუბრება. როდესაც ოსტატი მიაღწევს აი ამ მდგომარეობას, როდესაც ჭეშმარიტად იცის საკუთარი გონების ბუნების შესახებ, მათ შეუძლიათ სასწაულების გაკეთება, შეუძლიათ კედლებში გასვლა, შეუძლიათ გაუჩინარდნენ. იმიტომ რომ მათ აქვთ მიღწეული აი ესეთი დონის რეალიზება. ისინი აღარ ებღაუჭებიან იმ მატერიალურ რეალობას, ამის სოლიდურობას, რასაც ჩვენ აღვიქვაქვთ, გონია რომ ეს ჭეშმარიტია. ძალიან კარგი იყო თქვენთან დროის გატარება. მაგრამ უნდა დავასრულოთ, უნდა წავიდეთ დელიში. You might want to wait till later and do a night drive. Who's driving? My cousin brother, he will drive, but we will take it slowly. ჩემ ბიძაშვილს მივყავარ. Okay, you do your stops. Dedication of Mary. კარგი. Please repeat after me. გთხოვთ გაიმეორეთ ჩემს ირგვლივ. Chidar kembata. Kundu zambo. Kundu zambo. Ean pejente. Dagi chidar. Karım, cuma bu çilen cuması, bizim değer düzeyde. Teda kunci Jesu daluki, teda verasi sortaya geldiler. Teda kunci Jesu daluki, Yevan dida, tamçi, Rabdumo, Sanam di, tamçi, Zipani, Top ninyepe, Jana, Hamjete, Kega Nanchi, Bala, Chupai, Sipen Sole, Doa, Tolvarsho. Thank you. For any of us who are used to saying these things quickly, you just can't get them when you have to slow down. ჩვენ მიჩვეულები ვართ ამის ძალიან სწრაფად თქმას, როდესაც ნელა ვამბობ, ყოველთვის გავიწყდება. This is just a spontaneous thing. I remember if I had to do the Vajrasattva long. მახსოვს ვაჯრასატვას. I mean, we do hundreds of thousands of it. ას მარცვლიანი სიტყვა, ესო манტრა, ნელა ვერასოდეს ვერ ვაკეთებ ხოლმე, იმიტომ რომ სულ ასობით ათასჯერ ძალიან სწრაფად მაქვს ნათქვამი. Anyway, I think we are complete. დავასრულეთ. Very much. დიდი მადლობა ვინც მოხვედით. თხოვთ გამოიყენეთ ჩემი PayPal-ი თუ კიდათ რინპოჩეს გადაურიცხოთ დანა. ვინც აქ ხართ, შეგიძლიათ გადადა დანა ახლა მოართვათ რინპოჩეს. კი, ცოტა ხანი შეგიძლიათ დატოვოთ და შემდეგ გავთიშოთ.
Vajra. It has a knot of Vajra. Forms a circle around as a protection. This blessing string that we give has a knot of Vajra. Vajra symbolizes something that is indestructible. I am დალოცვის ასე თქვა ძაბს, რომელსაც გაძლევთ, აქვს კვანცი, რომელიც არის სიმბოლო ვაჯრასი. So you form a circle around your neck. You form a circle around your body. It protects your body, speech and mind. ამას გაიგეთებთ თავს, ეს გიცავს თქვენ სხეულს მეტყველებას და გონებას უარყოფითი ემოციებისაგან. Hey guys, if you have bad knees, you don't have to kneel. თუ მუხლები გტიევათ, არ არის აუცილებელი დაიჩოქოთ აქ. My dream city, place I've never visited, or something. I know very well. Thanks to all the sitcoms I've watched. Nice place to visit. Very distracting, captivating place. Very good. Great potential to practice patience and compassion. Thank you. Up again. Find the pocket so things don't go sprawling. ვეძებ GPS რო ჩავდო ეს ყველაფერი. That's gonna be fun. No, my sister recently went to Hawaii for convention. She's doing her PhD. So she's talking Japanese. She's Japanese culture. I've seen lots of movies, I've read lots of books. Dream. It's hard to get a cave. Okay. Just yeah, that's fine. And then you can come over to the caves as much as you want to. And you can attend all the ceremonies. Oh, you will? No. What's up? Just yeah, and I'll give it to you later after we'll see in town. I'm in town for 3 or 4 days. And then I will go back up. But see me in town, you know, for tea, and we'll do what's up switch. Yeah. Maybe in about 5 days. I want to be up there for the 10th, I think, because we're doing ceremony on the 10th. There's also a big Nyingma ceremony on the 10th.
So I haven't decided to. I just wanted to show you one thing. This is Castor. I find it. I'm staying right now in the So this here is taking the info from that and then resending out here to Facebook and YouTube. I just came together. And then from here, this is where I'm able to look at comments and moderate questions. Questions, people can post them and they show up here. So that's the Facebook part, and then over on YouTube, what we have are other people in the Sangha moderating questions there. Yeah, I checked the YouTube. Yeah, but this is the basic setup that we are using for the yeah, Castor. Someone donated towards making sure that we can multi-stream. Right. Yeah. But I just wanted to show you this. Oh, really? Thank you. Please, please. Yes, have a chance to give it back. There's going to be more. I might go there sometime. Under there's going to be more lightning. It's going to be very bumpy. Very fast and sequence. Well, it worked for me. I'll probably take a taxi. And it was an hour on the bus. You don't have to kneel on the cement. It's going to hurt your knees. It wasn't comfortable. Not really. Maybe I take a taxi. I've lived in New York. I lived in New York City long enough that I've gotten to like my space. They all fit in. So. And there are many places to be out. Do we, Lena?